Оборванцы. Почему вы сочли для себя важным сегодня прийти на... რა გრუზიის გამო და? Да, შეიძლება? да. კი, ქართულად შეიძლება. კი. მოსაწევის გამო ადამიანი არ უნდა დავიჭიროთ, არ უნდა გავსვათ ციხეში. ძალიან მარტივი რამეა ეს ჩვენი ხელისუფლებაში ყოფნის დროსაც უნდა მიგვექცია ამისთვის, გვქონდა ამის მცდელობა, მაგრამ არ გვეყო პოლიტიკური გამბედაობა ბევრი ობიექტური მიზეზის გამო, იმიტომ რომ ძალიან დიდ წინააღმდეგობებში ვიყავით ზოგადად საზოგადოებასთან და ჩვენს დაპირისპირებულ, ასე ვთქვათ, ორგანიზაციებთან, ჩვენთან დაპირისპირებულ ორგანიზაციებთან და ძნელი იყო იმ მომენტში, შეიძლება არაადეკვატურიც ყოფილიყო ამაზე. ყოველ შემთხვევაში აქედან ესე ჩანს და მომხრე ვარ, რომ მივიღოთ ეს კანონი, რომელიც ეხლა არის ინიცირებული, რომ ადამიანები არ დაიჭირონ და ციხეში არ ჩასულან. Извините, пожалуйста, вы сегодня пришли с сыном. Почему вы решили сына взять на этот перформанс? აი ზუსტად მაგიტომ, რომ ვემხრობი და ვეთანხმები. მადლობა.